მაშინ გაუშვა იესომის ხალხი და შინ შევიდა. მივიდნენ მასთან მოწაფეები და უთხრეს. გაგვიმარტე ყანის ღვარძლის იგავი. მან კი პასუხად მიუგო. კეთილი თესლის მთესველი კაცის ძეა. ყანა კი არის წუთი სოფელი. კეთილი თესლი სასუფეულის ძენი არიან, ხოლო ღვარძლი ბოროტის ძენი. ხოლო მტერი, რომელმაც ის დათესა, არის ეშმაკი. მკა კი არის წუთი სოფლის სახსასრული, ხოლო მომკალნი ანგელოზები არიან. ამიტომ როგორც ღვარძლს აგროვებენ და ცეცხლში წვავენ, ასევე იქნება წუთი სოფლის დასასრულს. ვინაიდან მოავლენს კაცის ძე თავის ანგელოზებს და მოაგროვებენ მისი სამეფოდან ყოველი საცდურისა და ურჯულოების მოქმედს და ჩაყრიან მათ ცეცხლის ფურაში, იქნება იქ ტირილი და კბილთა ხრჭენა. მაშინ მართალნი გაფწყინდებიან როგორც მზე თავიანთი მამის სასუფეველში. ვისაც ყურები აქვს, ისმინოს. სათასასუფეველი წააგავს განს, მინდორში დაფარულს, რომელსაც იპოვის კაცი და დამალავს, სიხარულით მიდის და ყიდის ყოველივეს, რაც აბადია და ყიდულობს იმ მინდორს. კიდევ, სათასასუფეველი წააგავს ვაჭარს, რომელიც ლამაზ მარგალიტებს ეძებს. როდესაც იპოვის ერთ ძვირფას მარგალიტს, წავა, გაყიდის ყოველივეს, რაც აბადია და იყიდის მას. კიდევ, სათასასუფეველი წააგავს ბადეს, რომელსაც ზღვაში მოისვრიან და ყოველნაირი ჯიშის თევზს იჭერენ. როცა ივსება, გამოაქვთ ნაპირზე, მერე დასხდებიან, კარგებს ჭურჭელში მოათავსებენ, ხოლო ცუდებს გარეთ გადაყრიან. ასევე იქნება წუთი სოფლის სახსასრულის დროს, გამოვლენ ანგელოზები და გამოაცალკევებენ ბოროტებს მართლებისაგან. ჩაყრიან მათ ცეცხლის ქურაში, იქნება იქ ტირილი და კბილთა ხრჭენა. თუ გაიგეთ ყოველივე ეს, დიახო, მიუგეს მას. მან კი უთხრა მათ. ამიტომ ყოველი მწიგნობარი, რომელიც სათასასუფევლის მოწაფე გახდა, წააგავს ადამიანს, სახლის პატრონს, რომელსაც თავისი საუნჯიდან გამოაქვს ძველი და ახალი. იგავები რომ დაასრულა იესომ, იქაურობას გასცილდა. მივიდა თავის სამშობლოში და ასწავლიდა მათ თავიანთ სინაგოგაში, ისე რომ უკვირდათ და ამბობდნენ. საიდან აქვს მას ეს სიბრძნე და სასწაული? განა ეს ხუროზი არ არის? დედამის განა მარიემი არ ქვია, მის ძმებს კი იაკობი და იოსე, სიმონი და იუდა. განა მისი დები ყველანი ჩვენ შორის არ არიან. საიდან აქვს მას ყოველივე ეს? და შებრკოლდნენ მის გამო. იესომ კი უთხრა მათ. წინასწარმეტყველი არსად არ არის უპატივოდ, გარდა თავისი სამშობლოსი და საკუთარი სახლის. არ მოუხდენიათ იქ ბევრი სასწაული მათი ურწმუნოების გამო.